წმინდა ეფრემ ასური, სწავლანი, ჭეშმარიტებისათვის. ნეტარია კაცი, რომელმაც ჭეშმარიტება შეიძინა და რომელსაც ვერ ეუფლება სული სიცრუისა. სამგზის ბედნიერია ის, ვინც ჭეშმარიტებას იქმნს, რადგან ღმერთი არის ჭეშმარიტი და სიცრუე არ არის მასში. და ვინ არ შენატროდეს კაცს, რომელმაც ჭეშმარიტება მოიპოვა, რადგანაც იგი მსგავსია ღვთისა ჭეშმარიტებით. ის, ვინც ჭეშმარიტებას ეძებს, ღმერთსაც მოსწონს და კაცსაც, რადგან ბევრს არგებს ჭეშმარიტებით. იგი მოუკერძოებელი ადამიანია, არაფერს იზამს კაცთმოთნეობისათვის, პატივისა და დიდების მოსაპოვებლად ცრუდ არ იმსჯელებს ვინმეს შესახებ. სამართალში არც მდიდარს დაეხმარება და არც ღარიბს უგულებელყოფს.